ხალხი უბედურებას რევოლუციამდე მიჰყავს და რევოლუციით უბედურებას აბრუნებენ. ეს სიტყვები ეკუთვნის საფრანგეთის რევოლუციის გენერალს და იმპერატორს ნაპოლეონ ბონაპარტის. როგორც ჩანს, მან ყველაზე კარგად გაათვიცნობიერა რევოლუციის შედეგი. მოკლედ, რას ნიშნავს ზოგადად რევოლუცია? რევოლუცია ნიშნავს ძვირფესვიანად გადატრიალებას. ძველი დრომოჭმული წყობილების ძალით დამხობა და ახალი წყობილების დამყარება. საზოგადოებრივი გარკვეული ჯგუფის მიერ სახელმწიფო ხელისუფლების დაპყრობას, სწრაფი პოლიტიკური ცვლილებებს, პოლიტიკური რეჟიმის ან ხელისუფლების ცვლილება ძალადობრივად ან მშვიდობიანი გზით. რაც შეეხება იმას, თუ რა შედეგები შეიძლება მოყვეს რევოლუციას, ამაზე მისი მიმდინარეობის პროცესში არავინ ფიქრობს და არც არავის არ აინტერესებს. განსაკუთრებით წამყვან ლიდერებს, რომლებიც ძალაუფლების ხელში ჩაგდების სურვილით გახლავთ შეპყრობილნი. რევოლუციის შედეგები თავად საქართველომაც იწვნია საკუთარ თავზე. როდესაც 90-იანების სიბნელემ, სიღარიბემ და სიდუხჭირემ მოსახლეობა აიძულა ხელისუფლება რევოლუციის გზით ჩამოეშორებინათ, მაგრამ მოდით გადავავლოთ თვალი უახლოეს წარსულს და ვნახოთ, რა შედეგები მივიღეთ ვარდების რევოლუციის შემდგომ და როგორ განვითარდა პროცესები. რევოლუციის გზით მოსულმა ხელისუფლებამ სრული ძალაუფლება აიღო ხელში. ახალგაზრდა და გამოუცდელმა კადრებმა, რომლებიც განდიდების მანიამ შეიპყროს, სრულმა ძალაუფლებამ და შურისძიების წყურვილმა ისინი გარყვნა. საწყის ეტაპზე მოხერხდა რამოდენიმე სფეროში ნაწილობრივ წარმატებული რეფორმების გატარება, თუმცა რის ხარჯზე ამას ეხლავე მოგიყვებით. პირველი, საკუთარ ჯიბეს მოარგეს ქვეყნის უმაღლესი კანონთაკრებული, ანუ კონსტიტუცია. სრულად მოხდა მასმედიების ოკუპაცია, დაიწყო განსხვავებული აზრის დევნა, გაჩნდა უამრავი პოლიტპატიმარი, დემოკრატიის ნიშნული კი ნულამდე დაეშვა. დაიწყო ბიზნესის ტერორი, კონკურენტების ფინანსური პოლიციის მეშვეობით მათი გაყოტრება, სამინისტროებში დაბარებები და წილების გადაფორმება ჩინოვნიკებზე. გარდა ამისა, დაიწყო რეპრესიები საჯარო აღსრულების სისტემაში, სრულად პოლიტიზირდა პროკურატურა, სასამართლო და პოლიცია. ერთი სიტყვით, ვარდების რევოლუციის შედეგი გახდა ქვეყანაში ყოველი მესამე პრობაციონერი და ყოველი მეოთხე პატიმარი. გაყოტრებული ბიზნესი, მოშლილი სასამართლო სისტემა და უამრავი გაუბედურებული ოჯახები, რომლებიც დღემდე ელოდებიან სამართლიანობის აღდგენას, თუმცა უშედეგოდ. როგორც ჩანს, რევოლუციის სუნი დღესაც ტრიალებს ჩვენს ქვეყანაში, რადგან ხშირად ვაწყლებით რევოლუციისკენ მოწოდებებს, ამა თუ იმ ოპოზიციური ლიდერებისგან, რადგან გამიზნული აქვთ ყველანაირი გზით ხელში ჩაიგდონ ხელისუფლება. მე იმედს ვიტოვებ, რომ გონიერებას გამოიჩენს ჩვენი ხელისუფლება და ძალაუფლების დაკარგვის შიშით უარს არ იტყვის იმ ღირებულებებზე და მონაპოვარზე, რომლებიც ქართველმა ხალხმა 2012 წელს შეძლო. იმედია, მომავალში არ გადადგამს ისეთ ნაბიჯებს, რამაც მოსახლეობა შეიძლება ბიძგი მისცეს ახალი რევოლუციის მოსახდენად და ამით ქვეყნის არაკეთილ მოსურნეებმა ისარგებლონ, რადგან კიდევ ერთ რევოლუციას საქართველო ვერ გადაიტანს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, იმას, რომ რევოლუციის საფასურს არა მისი თანამონაწილეები, არამედ იხდის ქვეყანა. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა.